საღამშვიდობის ეს თავისუფალი ხედვა, მე იგივეთი გიმურაძე ვარ. გასულ კვირას მართველმა პარტიამ ჯერ პირველი მოსვენი კენჭი უყარა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონს და უკვე ორ დღეში საპროტესტო აქციების შემდეგ გაიწვია, ასე ვთქვათ, ასე უწოდეს ყოველ შემთხვევაში, რომ ეს იყო გაწვევა კანონპროექტის, თუმცა რეალურად პროცედურულად ეს იყო მეორე მოსმენით კენჭის ყრაზე დაყენება და შედეგად ჩავარდნა კანონის, ასე რომ ვთქვათ, ხო? და შესაბამისად ეს საკითხი და შემდეგ განვითარებული პოლიტიკური პროცესი იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემის განხილვის საგანი. პირველ ბლოკში ჩვენი სტუმარი იქნება რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ქალბატონი ხათუნა სამნიძე. საღამშვიდობის. საღამშვიდობის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი და გარკვეული თვალსაზრისით შეგვიძლია უკვე რაღაც დროის შემდეგ შევაფასოთ ის პროცესი, რომელი პროცესიც გაიარა ქვეყანამ გასულ კვირას. ეს რამდენიმე დღე. თქვენი აზრით, მოდით ესეთი ზოგადი კითხვიდან რომ დავიწყოთ საუბარი, რა გვაქვს შედეგი დღეისთვის? დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან რთული კვირა იყო, შემიძლია გითხრათ, არამხოლოდ ხელისუფლებისთვის, რომლის ნაბიჯიც არის დასტური, რომ მათთვის რთული კვირა იყო, ოპოზიციისთვისაც, იმიტომ რომ ეს არ არის პირველი საკითხი, რაზეც გვიწევდა ძალიან მკვეთრი და რაღაც ხმამაღალი ბრძოლა. მაგრამ ჩვენ არ გვახსოვს ესეთი შემთხვევები, როდესაც ხელისუფლება უსმენს საზოგადოებას და ისე იღებს გადაწყვეტილებას, ხო? მათი უკან დახევა, უკან წაღება კანონის, დღეს საუბარი უკვე სხვა ჭრილში დასტურია, რომ მათ მოუსმინეს საზოგადოებას პირველ რიგში, ასე ვიტყოდი. ჩვენთვის რთული იყო იმ თვალსაზრისით, რომ მოგვიწია ხელჩართული ბრძოლა გაიმართა, შემიძლია ასე ვთქვა, ფიზიკური დაპირისპირებაც კი იყო და ძალიან რთულია ასეთ პროცესში ისეთი ადამიანებისთვის, მაგალითად როგორც მე ვარ და ჩემი კოლეგები, რომლებიც ვცდილობთ, რომ რაც არ უნდა მწვავე იყოს საკითხი, ყოველთვის კონსტრუქციულ რეჟიმში შვიდათ, ვესაუბროთ ჩვენს ოპონენტებს და ხშირად მოუწოდებ ხოლმე ჩემს კოლეგებს, რომ ვიკამათოთ და პოლიტიკა, რასაც მოიცავს, სიტყვებით, კვალიფიკაციით, არგუმენტებით ვიმსჯელოთ და ვაჩვენოთ საზოგადოებას, ვინ არის სწორ მხარეს ან ვინ არის მართალი და არ ვიყოთ გადასული რაღაც გინებებზე და ძალადობაზე და დაპირისპირებაზე, რაც ხშირად არის პარლამენტში სამწუხაროდ, ხო? და ხშირად ვამბობ, რომ ეს შესაძლებელია ერთი მხარე ამის იმის ბრალიც იყოს, რომ ქართული პოლიტიკა დომინანტურია კაცებისა ქართული პოლიტიკა სამწუხაროდ. და ეს ჩანს ხშირად პოლიტიკურ დაპირისპირებაში, როცა ფიზიკურად იწყება ბრძოლა ან დედის გინება ჩვეულებრივად პარლამენტში. სამწუხაროდ ისეთი ვითარება შეიქმნა და იმდენად აგრესიული იყო სამწუხაროდ ქართული ოცნება ამ კანონპროექტის განხილვის დროს, რომ ვერც ჩვენ ისინი, ვინც ვფიქრობთ, რომ ყოველთვის რაღაც მშვიდ რეჟიმში უნდა ვოპონირებდეთ ერთმანეთთან, ჩვენც ვერ შევძელით ასეთ რეჟიმში ქართულ ოცნებასთან დაპირისპირება. და მე ჩემს გამოსვლაში ამ პირველ კომიტეტ საკომიტეტო მოსმენაზე ვთქვი კიდევაც, რომ წყობიდან ვარ გამოსული. და ეს ასეც იყო. იმდენად რთული იყო, როცა პირისპირ ისხდნენ ადამიანები, ვინც პირდაპირ გეუბნებოდნენ, რომ აგენტები ხართ და ჯაშუშები, იმდენად რთული იყო ასეთ პროცესში რაიმე კონსტრუქციურ საუბარზე საუბრის შესაძლებლობა, რომ ჩვენ გვიწოდა ხმის აწევა, მათ შორის მიკროფონებს გვითიშავდნენ, იყო ფიზიკური დაპირისპირებაც და პირველ ეტაპზე, როგორც გახსოვთ, ერთმანეთს დაუპირისპირდნენ კაცი დეპუტატები, ხო? პირველი რაღაც თითქოს რაღაცა სცენარი ვითქონდა ქართულოსნოს მომზადებული, რომ კაცი დეპუტატები გაერიდებინა პროცესს. და ფიზიკური დაპირისპირების შემდეგ მანდატურებს ისინი გაყავდათ კომიტეტის საკომიტეტო მოსმენიდან და დავრჩით მხოლოდ ქალები, ქალი დეპუტატები. ალბათ ჩემი აზრით განცდა ჰქონდა ქართულოსნებას, რომ ადვილი იქნებოდა ქალ დეპუტატებთან გამკლავება და მათ ნახეს, რომ ეს ასე არ აღმოჩნდა, ეს ასე არ იყო და მოგვიწია ძალიან ხმამაღალი დაპირისპირება ერთმანეთს. ასე ვთქვა, საკომიტეტო მოსმენა თითქოს არ იყო ესეთი პრინციპული. ეს არ იყო საერთოდ საკომიტეტო მოსმენა. ვიტყოდი, რომ ეს ხო რაღაცა სპეცოპერაციას არის. და საკომიტეტო მოსმენა ნიშნავს, რომ ჩვენ ერთმანეთს უსმენთ. როცა მომხსენებელი გამოდის, ისმინება, გვესმის, ჩვენ ერთმანეთს აღგვესმოდა საერთოდ. უფრო გავდა საკომიტეტო მოსმენას, მაგალითად იურიდიულ კომიტეტზე მოსმენის პროცესი, ვიდრე ვთქვა. ცდელობა უფრო მეტი იყო. ვთქვა ის პირველი და პირველი. ცდელობა იყო, თუმცა იქაც სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, ჩემი პატევისცემისა ანდრია ხანაშვილის მიმართ, ანდრი
Йоханнашвилს გადაწყვიტა, რომ თუ ისმოდა, თქვათ, მათთვის მიუღებელი პოზიცია და არგუმენტები, უნდა გაეთიშა მიკროფონი და გავეძებინეთ. Მე გამაძევეს იურიდიული კომიტეტი ძალიან მალე, იმიტომ რომ ვითხოვდი, რომ არგუმენტები მოგვესმინა ერთმანეთს. ერთი რამე მაინტერესებს, ნახეთ, არ ვიცი თქვენ ვინ უკვე რას ამბობდა ეს რთული იყო ამის ესე კარგად დანახვა, მაგრამ ოპოზიციის მხრიდან აშკარად იყო რაღაცა ჯგუფი, რომელიც ამბობდა, რომ არ აპირებს საკითხის, ასე ვთქვათ, ანუ ვთქვათ, კანონ პროექტის მუხლობრივ განხილვას. მე მათ შორის, ასე ვთქვათ, ანუ რეალურად საკითხში შიგნით ჩასვლას, ანუ ესე რომ და რამდენად შეიძლება ამ პოზიციას უწოდოთ კონსტრუქციული, როდესაც კანონის განხილვა იწყება. ვეცდები, რომ ავხსნა, მე მათ შორის ვიყავით, პრინციპში ყველა ამაზარზე ვიყავით ოპოზიციურ მხარეს, რომ მუხლობრივ განხილვაში არ უნდა შევსურიყავთ და თავად პრინციპი იყო ქვეყნის ინტერესებისთვის დამაზიანებელი, ეს იყო არგუმენტი, რომ ჩვენ პრინციპს, რომ ამ ქვეყანაში ადამიანები დავყოთ აგენტებად, უცხოური გავლენის აგენტებად და ის ადამიანები, ვინც წლების მანძილზე მუშაობენ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებში, სხვადასხვა აკადემიურ სექტორში და იღებენ უცხოური დაფინანსებით შესაძლებლობას, რომ სხვადასხვა კლებები აწარმოონ ან პროექტები განახორციელონ სხვადასხვა სფეროში აბსოლუტურად, ამ ადამიანებს უწოდოთ უცხო ქვეყნის აგენტები. დეტალურ განხილვაში კი არა, ზოგადად პრინციპი იყო მიუღებელი და ამიტომ ვუთხარით პირდაპირ ქართულ უცხოს, რომ ჩვენ პრინციპს ვეწინააღმდეგებით, ეს არის რუსული ეგრეთ წოდებული ინოაგენტების კანონ პროექტის კოპირება და ამიტომ დავარქვით ამას რუსული კანონი. ეს იყო ძალიან მტკივნეული ქართული უცხოებისთვის, პირდაპირ უნდა ვთქვათ, მათთვის იყო იმდენად მტკივნეული რუსული კანონის, ანუ სახელის დარქმევა მასზე, რასაც აკეთებდნენ, რომ ძალიან მალე ინიციატორებმა, იმ განდგომილმა ცხრიანმა თქვა, რომ აი არ მოგწონთ ეს კანონი. მაშინ ჩვენ დავაკოპირებთ ამერიკულ კანონს და ამერიკული კანონის ვერსიით შემოიტანეს. ანუ აქამდე მე არ მახსოვს პრეცედენტი, თქვენ თუ გაგახსენდებათ, მითხარით, რომ ინიციატორმა კანონ პროექტის ორი ვერსია შემოგვთავაზა. როგორც წესი არის ერთი ვერსია და ალტერნატივას თავაზობს ოპონენტი. მაგრამ ამ შემთხვევაში ჰქონდა ორი სხვადასხვა ვერსია ავტორებისგან. ეს იყო დასტური იმის, რომ თვითონ არ იყვნენ ჩამოყალიბებული. არ ფიქრობთ, რომ ასეც ჰქონდათ გათვლილი? თავიდანვე. იცით რა, მე ხა ამ მსჯელობაში სამწუხაროდ ვერ შემოყვებოდა, მაგრამ არ ვიცი რა ქონდა გათვლილი წრია. ანუ ის რომ უბრალოდ თქვა, თუ ეს კანონი არ მოგეწონებოდა, ამის ალტერნატივა თავადვე შემოითავაზებინათ ფარას თარგმანი. არ ვიცი ეს წინასწარ ქონდათ გათვლილი თუ არა, მე გამიჭირდება ამაზე საუბარი, მაგრამ თავად ის ფაქტი, რომ ცხრიანი ძალიან შეცბა, როდესაც ამას რუსული კანონი სამართლიანად ეწოდა, არა მხოლოდ ჩვენგან ოპოზიციისგან, ეს არ იყო ჩვენი, არც კი მახსოვს ვისგან წამოვიდა პირველად ეს სათაური, ეს იმდენად ბუნებრივად ერქვა ამას სათაური რუსული კანონი, იმიტომ რომ თვითონ მიზანი იყო რუსული. ამ საზოგადოებაში, ჩვენ საზოგადოებაში ადამიანები, რომლებიც 30 წელზე მეტია, მუშაობენ ამ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. როდესაც აი მაგალითად პასუხად წავიღე საქართველოს ბიუჯეტი, მაგალითად 2013-დან 2023 წლამდე ჩვენი საერთაშორისო დახმარება არის 25 მილიარდზე მეტი, ანუ ბიუჯეტი დგას საერთაშორისო დახმარებაზე. როდესაც ჩვენი ქვეყანა ფეხზე დააყენეს ევროპელმა და ამერიკელმა პარტნიორებმა ფინანსური დახმარებით და როდესაც კონსტიტუციაში წერია, რომ ამერიკელი და ევროპელი პარტნიორები არიან ჩვენი მიზანი, რომ გავხდეთ ევროატლანტიკული სივრცის წევრები, ასეთ მდგომარეობაში, როდესაც მოდის რომელიმე დეპუტატი ან დეპუტატთა ჯგუფი და ამბობს, რომ მე ახლა ამ ადამიანებს, ვინც ამ დაფინანსებით აქამდე რაიმეს აკეთებდა ან გააკეთებს მომავალში, უნდა დავარქვა უცხო ქვეყნის აგენტი და მოქმედ, რომელიც მოქმედებს უცხო ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, არ საკუთარი ინტერესებიდან, ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ეს იმდენად მიუღებელი იყო, რომ ბუნებრივად დაერქვა ამას რუსული ქსელი, რომ გვახსოვს კარგად, ეს არ არის მოგონილი, ხო? 2012 წელს ეს გააკეთა პუტინმა. თავიდან ეს იყო ესეთივე უწყინარი კანონი, ასე ვიტყოდი, ანუ მარტო ეხებოდა რაღაც NGO-ს და სამთო მე შევიდა ცვლილებები, გამცაბრდა ვითარება და გადავიდა რეპრესიებისკენ. ამიტომ ნანახი გზა დავინახეთ აქ და პირდაპირ დავარქვით რუსული კანონი, დავარქვით, რომ ამით დაიწყება რეპრესიები. ძალიან სახიფათო იყოს ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ მარტო ჩვენ ხო არ გვითქვია, დავასრულეთ და ეს თქვა ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორმა, ჩვენმა ამერიკელმა და ევროპელმა პარტნიორმა, რომლებიც ამბობენ, რომ მე მინდა შენს გვერდით ვიყო, მთელი ამ ხნის მანძილზე ვიყავი და მომავალშიც ვიქნები, მათ შორის ფინანსურად, როცა კი დაგჭირდება, მათ შორის თავდაცვის უნარიანობისთვის, მე ფინანსურადაც გეხმარები და კეთილდღეობისთვისაც, მეც გეუბნები, რომ ეს არის რუსული გზა და აი ამ ყველაფერმა განაპირობა ის, რომ ჩვენ ძალიან
მყარად უგრძნობდი თქვენ თავს ამ ბრძოლაში? მე ძალიან მყარად უგრძნობდი ამ თავს ამ ბრძოლაში, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ საზოგადოებაც ჩემგვერდით იდგა და საერთაშორისო პარტნიორები. რაღაც მომენტში, მათ შორის იურიდიულ კომიტეტის განხილვისას, ინიციატორების მხრიდან იყო ასეთი შემოთავაზება. მე არ ვიცი რამდენად გულწრფელი იყო ამ ეს არ არის ჩემი განხილვის, ესე ვთქვათ, მსჯელობისაგანი, მათი გულწრფელობის არ არის გულწრფელობის საკითხი. შესაძლოა ისინი ცდილობდნენ გაერკვიათ, რომ თქვენ მხარეს რამდენად შესაძლებელი იყო რამე საუბარი, ესეთი დაყოლიებაზე საუბარი. შემოთავაზება იყო ასეთი, რომ მოდით ამოვიღოთ ეს სიტყვა და რამე სხვა გამოვიყენოთ. აი ეს უკვე ფანდია. ეს უკვე ფანდია. პრინც, მაგალითად, უნგრეთში როცა მიიღეს მსგავსი კანონი, იქ საერთოდ არ იყო სიტყვა აგენტი ნახსენები. ანუ არსი იყო ის, რომ ის ადამიანები, ვინც მუშაობენ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, იღებენ საერთაშორისო დაფინანსებას არამტრულად განწყობილი ქვეყნებიდან. იმათ უნდა დარქმეოდეთ მათი ამ ქვეყნების გავლენის მქონე პირები, სათაური ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ უნგრეთში ზუსტად იგივე სიტუაცია იყო, მაგრამ სუბიექტები, მაგრამ გაუქმდა. ანუ ჩვენს რეალობაში, ქართულ რეალობაში, ჩვენ საბჭოთა სივრცეში, საბჭოთა საზოგადოებაში, ჩვენთან სიტყვა აგენტიც კიდევ უფრო ამძაფრებს ამ მიდგომას, პრინციპს, მაგრამ ამ სიტყვის ამოღება პრინციპს არ ცვლიდა და ეს იყო ერთგვარი ფანდი, რომელიც გაჟღერდა, მათ შორის პირველ მოსმენაზეც, თავდაცვის კომიტეტზეც გაჟღერდა და ძალიან მწვავე რეაქცია მოყვა ამას. ეს იდეა გააჟღერა ნინო წილოსანმა და მის წინააღმდეგ ძალიან სერიოზული არგუმენტებით თამარ კორძაიამ გამოვიდა და დადო იქ სასამართლოს გადაწყვეტილება, დასკვნები ვენეციის კომისიის, ანუ ამასთან დაკავშირებით უკვე არსებობს საერთაშორისო დასკვნები და სასამართლოს გადაწყვეტილებები და სიტყვის შეცვლა არაფერს არ შეცვლა. ჩვენთვის მიუღებელი იყო და არის თავად პრინციპი, როდესაც აცხადან ორი მიმართულება იყო პრობლემა. ის, რომ ჩვენს მოქალაქეებს უნდა დარქმეოდათ აგენტი და მეორე ის, რომ ტრებად იყო აღქმული ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორი. ეს არის პრობლემა ძირითადი ამ მიდგომის. თუმცა ამ განხილვების დროს ქართული ოცნების წარმომადგენლები იშველიებდნენ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ კვლევას, რომელიც 2016 წელს ჩატარებული, ხო? კი, მახსოვს. ლაშატუ. რაღაც იყო საუბარი ამაზე. ერთ-ერთი ავტორი და იქ მართლაც შემდეგ ლაშა საუბრობდა იმაზე, რომ ლაშა მახსნა როგორც მახსოვს. რუსეთზე იყო საუბარი. ხო, კვლევას თუ ნახავთ, იქ არის ერთი ელემენტი. დათქმა თავიდან, როგორც კი, ანუ კვლევის შინასობრივ ნაწილამდე არის დათქმა, რომ ეს ეხება რუსეთს. არა, ნახეთ, არის რუსეთი არის ერთ-ერთი ელემენტი, ერთ-ერთი მთავარი ელემენტი ამ კვლევის, მაგრამ კვლევაში ასევე წერია, რომ გარკვეული პრობლემები გამჭვირვალობასთან დაკავშირებით ზიანს აყენებს არასამთავრობო ორგანიზაციების იმიჯს საზოგადოებაში. ანუ ეს კვლევა შორის ამ გამჭვირვალობის საკითხს აყენებს ასე, რომ ნდობა, რომელიც არასამთავრობოების მიმართ ყველა კვლევით, რომელსაც ჩვენ ხედავთ, რომელიც არის დაბალი, ეს შეიძლება მათ შორის ამ გამჭვირვალობის საშუალებით იყოს გამოსწორებული. ანუ კვლევის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, პასაჟი ამასაც ეხება, ისე რომ ვთქვათ, ხო? და ზოგადად გამჭვირვალობის საკითხზე ხშირად საუბრობთ ხოლმე, ხო? ანუ ხა მაგალითად მე დღესაც ვნახულობდი, ხა დიდი ორგანიზაციების, დიდი არასამთავრობო ორგანიზაციების ვებგვერდებზე შესაძლებელია გარკვეული ფინანსური ანგარიშების ნახვა, ზოგიერთ მათგანს ესეთი დაქირავებული აუდიტის ანგარიშებიც ვებგვერდზე. არა, არ ვამბობ სახელმწიფო აუდიტის მიმართ წარდგენილს. გარე აუდიტის თვითონ რო ქირობს. ყველა აკეთებს ამას, კი. ნუ ყველას არ უდევს უბრალოდ თავის. შესაძლებელი, მაგრამ ყველა ორგანიზაცია ვალდებულია, რომ ეს შეფასება გაკეთდეს. კი ბატონო. ნუ ამის ნახვა იქ შესაძლებელია, ესე რომ ვთქვა. თუმცა ეს არ არის ყველასთან, ასე ვთქვათ, ანუ სხვა პატარა ორგანიზაციებთან ასე შემდეგ იქ არ ხდება ესეთი პრაქტიკა და ასე შემდეგ ვებგვერდზე რო იყოს. ზოგიერთ სხვათაშორის დიდ ორგანიზაციასაც, რომელიც ყველაზე ცნობილია, იქაც ვერ ვნახე, მეც გამიჭირდა ესე ვთქვათ ვებგვერდზე მათი ფინანსური ანგარიშის ნახვა. ანუ აი ეს ელემენტები, რომელიც რა, რომელზეც ხშირად მიდის ხოლმე საუბარი, რა ტიპის გავლენა შეიძლება ქონდეს არასამთავრობო სექტორს ქვეყნის განვითარებაზე, ქვეყნის პოლიტიკურ პროცესზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აჩენს რაიმე ტიპის გამჭვირვალობის ამოცანას ამ მიმართულებით? მოდით ვიყოთ რეალისტები, ასე ვიტყოდი. მთელი ამ ხნის მანძილზე სამწუხაროდ ქართული ოცნების მხრიდან პრინციპში არც დამალულა ის
Ту ромели организации стина амдек сурдат мат ам канон проект се саубаре канонат сеева. Ан садат схед. Кей. Сам цу харот мати ган схед беви дастур да беви срасат сум. Бапром ам канон проект сам идея сара перикавши ларкунда камчурало басна синем дулеш. Ту чун сауброд камчурало за сарто тарари арико мизани ам канон проектис. Ту чун хед камчурало спрокетам проблема ам кое ганеш арарсе бапс. Не бисмири финансори ангариш шели ба гамо уитхот не бисмири организации да. Ме тават скрабис манзазе мангардат мушав донор организацијаше, така аргат махсус раз сериозул ангаришеб си тхвен, чуени сарто шорсе партнереби. Хава да кажа се цуа кетебта, чуени сахалм цепо раз сак етебен донореби да, ара сам тарова организацијеби. Та тура име аклија картулот се баш, сам тоа сазар се челеба, ше сабам бис самартлебрув документа, вши ше видано ти сулеба, ми сбис цалки канон да. Агенте би сакали да асети, да пириспире би сгамотцова, сарто тари косачеро. Не би смири документи сгамотцова шејле бада, не би смири организација со алде буле баксу, сако тари проект би сте, да пинем се би сгамотцова, узунел копели. Ос проблема е сером, сам цухарот, картуле сме би смхридан, тау да сме би ара сам таро бо сектор, само калко сектор, се схода сме дидари енџио, би схомати гамо гонили терминија, ромлитат стилобером, демонизе ба муахтено ара сам таро бо организација би сте енџио би. Ասախելև ենք իդևաց համորգանիզացերս, այս արի պրոբլեմա ձիրիթադի ասաց կարտուլոս եմ ակատև ծլեպիս մանձլս են, ծլեպիս մանձլս եմ, իսին եցատն են, սխատասխով պրոպագանդիստուլի գզավնի լեպիտ մատխել Болос руцај колеве бит, да таку ребит нахесро. Ес армушаопс, ес пропаганда, да цели ахшира. Чуени сајрта шори со партнереби. Родесат информација со која не се што хеба агроебен. Арам ход опозиција згуек. И треба нрави таре ба сада со шеќ ход ребит ангарише. Амет ангарише би тат сарге блубен. Хем зуганело бен. Упросто одрамо за цара сам тороба организација. Абсолютно не си нер критикули. Вочдоге биа, но ако орде биен процес кој го наши демократија рогор витарде ба. Акрон вера пресвер гахта картулец, ма мери гадат сквита. Սխրիանի սխելի, թիմ դրոզան կարգոտու ծիտրով ես մատի պրոյեկտի ես ինամ դուլեջի, դարձ մալավ է նամաս, կատաց ուտարով ես դա կանոնոս, դա կաղաց կանոն պրոյեկտի շե իմուշավ, սմտոր նանախիակ տու ես գզա ռուսեջի, Пасепсатски шејле ба вергав цемдет, тоа го екнема сарто шор сам харда чорда. Цела би сме хеди тумак специјално таму царели гранта биде се схеби рамденија чанс бијучечи и мистисру гада урчет. Магали таде пандемиздрос 80% кера, 80% и го дахмарева. Синам дури што си не бидувал им сирцес. Садат исмис гансхојбулда критикури азри. Сам цухаро, талиен сам цухаро, таам хели суплебас. Талиен учерс критикули азри смосмена. Рогурски есмис критикули азри. Пирда пер гададис катавда смосе. Хојлат хели суплебас. Ме аргаво ухавди марто. Сина хели суплебас се сконда. Проблеме би ара сам торбо сектор. Там тоа икса дац кавле нара акус хели суплебас. Сустати ти сро вер таму уки дебелија. И сирце. Овол ту се е брзо сим супер гачне методепс. Русули методабит брзолас. Аравинар да не бев мат. Мерам денетец вици и као Европис амбави, Русети амбави, колку ќе тврши расет, ќе ми дразе, ќе ми злиаро, хели ми мицуде ба информација за, и кидам го одинар, ќе ми злиот кваро, ам канон сарга укме би, и каде сам тороба сектори, ам канон магар кој ќе згодбе би шекмена, ара сам тороба сектори, маграм, реално ара сам тороба сектори с га укме ба, оријте се одзда оријте, или сам омис пиро бебши, каме ќе им канон е бмар омелиц омтан да кавши да бит мигрес, ама галите тоа омис хмаре биса ки тхи ихо. Ара, оријте сторме че роца мигрес ес канони, ромелиц сомазат ецине бода цалиан пер чем мего бар срусе че им дора, онда ану и агенти, чуен тана ста ицко килик и ту гахсо тамазе да, са социалур се ехо сав се митро, ами агенти варда, мец агенти им кюен, тор чем би хелпасит 80% зоги са академиур сирце ши варт да кулебеб Тоа кое тврдам лекцијски тхулоб таа се сарташорисо да пинанса бита кој лагенти ја умо чити там ам чуени каде проекспорт килики да мене залиен мале ертване се утврдо арамазе хумро баршеле во сосед оре да се хумро бден русечит маграм целиден цламде ам каде наши шедио да целиле беби оре таа чуит мечи шевида оре таа текст мечи шевида оре таа стура мечи шевида таа целиле беби тој имат ебода објект ебис ано им субјект ебис реестри визети го саобар да бидеш физикур пиребнез Боло, боло, црвиле беби ганхорцел да оре, тоа се оздаворицели. Сивни си, амкан си, русечи,
да, квелана ири, ану марто финансури дахмаре багарико, истера квелана, смотховна, и мисту истро агента тецо дебина, техла укуа ик не бисмери дахмаре ба, не бисмери им хардач эра, магали такция за шекре билебс, ткват, сахемцифо департаменти, рогамо их мауро, са ткват, срой сен карги халхи, асе че лебача утвалум хардач эра. Олага моцхада си ну агента, олаг дато осурца, кей. И батона, да, и мат, эрта дерти амцу тис моноцемит, рация крзале, батам, и ну агент, сарь школа ши стауле ба, университет ши стауле ба, да, баушептан уртиерто, ам типи сагзалу эбцеле, ам канонш. Тавари, шем згудави, ме, рогорц ухтеби, ик, раме, атомац адамьянеби, цавиднен, куэхнидан, ихо исро, мат аркондат, тависуплат, оми шепасеби шесазлеблоба. Эс эхла, оми рэхэцвотар, ман, амангам уйцвя, пирвел рикши, айам организациебис гасло, мачорис, дождис гасло, тавиден, да шемдек, и десхуа организациебис, да, асе шемдек, да, асе шемдек. Маграм, эс... Моди, та оброндет шинарс, ано, русетма чатвала, ром Европа да Америка ари висим трула, мас мимар трулат ганцобели. Чуэнс куэганаши... Ехтуат, ертманец асе ухуребе, мен, чуэн куэганас шохадо, чуэн куэгана дгас, имазе, ром оздатсис манзелза, чуэн арцетит цели аркопилуар, чуэн Европоль да Америка ари партнерус хардачерис гараши. Рогорц финансори исе, экспертули, დღესაც პარლამენტში რაიმე კანონპროექტი რო იხილება, რომელიც სხვადასხვა სექტორს ეხება, ჩვენ ამერიკელი პარტნერები დღესაც გვეხმარებიან, საკომიტეტო მოსმენები იყოს ისე, რომ ექსპერტები მოიწვიონ ფინანსურად დაგვეხმარონ, პარლამენტიც კი ვერ იმუშავებს ამის გარეშე და ჩვენს ქვეყანაში, როდესაც ეგ მე მგონი პრობლემაა ცოტა, მაგრამ კარგი. შესაძლებელია, არ გვაქვს ამის რესურსი დღეს, მაგრამ გვეხმარებიან. Მე პრობლემას ამაში ვერ ვხედავ, იმიტომ რომ ისინი გვეხმარებიან, რომ ჩვენ ექსპერტულად ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ თუ ვიღებთ კანონპროექტს, ყველა სექტორი იყოს საქმის კურსში. Ანუ ჩვენ კონსტიტუციის, ანუ ხშირად ამაზე ვსაუბრობთ, ამაზე პასუხი არ ქონდათ ინიციატორებს. Კონსტიტუციის 78 მუხლში წერია, რომ ჩვენი კონსტიტუციური უწყებები, ჩვენი უწყებები უნდა აკეთებდეთ ყველა მთელი სახელმწიფო, რომ ევროატლანტიკურ სივრცეში გავწევრდნენ და ვიყოთ ევროპის ოჯახის წევრი. 78 მუხლი, ანუ კონსტიტუციით ეს არ გარანტირებული. ვინ ჩაწერა, რატო ჩაწერა ქართულს, ტრაბახობს ჩვენი დროს ჩაიწერა ესო. ხო, მეც ვიტრაბახებდი, რომ ასეთი ჩანაწერი გვაქვს კონსტიტუციაში, ხო? და ამ კონსტიტუციის საწინააღმდეგო დღეს ეს ცხრიანი გვთავაზობს, რომ იცით რა არის, ამერიკა და ევროპაც მტრები არიან ამ ქვეყნის. ისინი რუსეთს არც კი ახსენებენ, მითხრა. პირდაპირ ვეკითხებოდი, ევროპა და ამერიკა ჩვენი მტრები არიან ქვეყნის, თუ რუსეთს დავრჩევრჩებით მარტონი, ეს ქვეყნები ჩვენ რა არ გვეხმარებოდეთ? ორი საკითხი. მე მგონი ეს დაინახა ქართულ მასმა და მაგედა დაიხია უკვე. ორი საკითხი მინდა კიდე რომ განვიხილოთ და ამიტომ ცოტა ისე რომ წავიდეთ. Арасамторобо секторис ангаришвалдебулебис сакитхи ერთ-ერთი საინტერესო, ხო? Ანუ რატომ კითხულობ ამას? Магалит დღეს ნახულობდი და ერთ-ერთი ორგანიზაციას საანგარიშო პერიოდში აქვს მე თქვენი და ფინანსებაც ნახეთ, ხო, სამეფში, საუდიტის სამსახურში რაც დევს პოლიტიკური პარტიების ესე თქო და 4 საპარლამენტო პარტია ნახე, მაგალითად ლელო თქვენ მათ შორის სტრატეგია აღმაშენებელი, ну არ შემიდარებია ხო თქვა ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ბიუჯეტთან მათი ბიუჯეტი, მაგრამ აი ამ და ის რა ქვია მაგას გირჩი და კიდე რომელიღაცა ნახე არ მახსოვს, თქვენ უკვე გახსენეთ ამ თქვენ 4 პარტიაზე მეტი წლიური დაფინანსება აქვს ერთ ორგანიზაციას, რომელშიც არის 2000 ადამიანი დასაქმებული. Проектებს რა სახორცირებით ნახეთ? კი, კი, ნახე, ეს პროექტებიც ნახე, რა თქმა უნდა. ანუ თემა რა არის? ფული, რომელსაც ისინი ფლობენ ქართულ რეალობაში, არ შეიძლება ამ ფულს არ კონდეს რაღაც გარკვეული პოლიტიკური წონა, არ კონდეს გავლენა საზოგადოებრივ ცხოვრებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თქვენ თუ ხართ რეალურად ანგარიშვალდებული ქართული საზოგადოების მიმართ, ეს ორგანიზაციები არ არიან ანგარიშვალდებული ქართული საზოგადოების მიმართ. ანუ ისინი რეალურად დღევანდელი მოცემულობით, ისინი ანგარიშვალდებულები არიან, ესე ვთქვათ, ანუ მთელი ეს გაწერილი დოკუმენტაცია, რომელიც თქვენ წეღან ახსენეთ, დონორთან მიმართებაში, რომ დონორი ითხოვს მისგან. ქართული კანონმდებლობა მათ თხოვს ხოლოს ფინანსურ ანგარიშგებას, ანუ საქმიანობის ანგარიშგებას ის არ ითხოვს ქართული კანონმდებლობა. ან თქვენ იცით, მე თან ამ კანონმდებლობის მოთხოვნებზე არ ვსაუბრობ, ანუ კანონი რაღაცას რომ მოგთხოვს, იქ შეიძლება ეს ფამის ფორმალურად შესრულება, რაღაცების გადაწერა და ამისგან წარდგენა. ანუ საზოგადოებასთან ამ ორგანიზაციებს აქვთ ის შესაბამისი ურთიერთობა, რომლითაც საზოგადოებას შეიძლება მათ მიმართ მაღალი ნდობა გაუჩნდეს. მოდი პირდაპირ ვილაპარაკოთ, ხო, აი მაგალითად ევროკავშირის პროექტები, ხო? ევროკავშირი ამბობს, რომ მან მეც ნახე ანგარიშები 2014 წლიდან 2020 წლის ჩათვლით, მაგალითად 820 მილიონი აქვს დახარჯული ორ მხრივ პროექტებზე საქართველოში სხვადასხვა პროგრამებზე. აქედან 55% არის ეკონომიკურ პროგრამებზე. ანუ
ჩვენი პარტნიორები ამ ქვეყანაში თუ რაიმე პროგრამები და პროექტები ხორციელდება, ხორციელდება ქვეყნის საჭიროებებიდან გამომდინარე. ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, მთლიანად საქართველოს თანხა, ასე რომ ვთქვათ, არ არის. ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, ჩვენი დონორებიც, მათ შორის და მე მიმუშავე დონორ ორგანიზაციაში, სწავლობენ რა ჭირდება ამ ქვეყანას და ჩვენი ქვეყნის საჭიროებებიდან გამომდინარე სთავაზობენ ჩვენს ქვეყანას დახმარებას. ეს იქნება სახელმწიფო პროგრამები, თუ ეს იქნება რაღაც არასამთავრობო პროგრამები, რომლებიც ყველა სექტორზე გადის. ის იქნება ქალები, ძალადობის სხვერპლი ქალები, ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ პრევენცია იქნება ეს, სხვადასხვა ეკონომიკური პროექტები, სტარტაპები მაგალითად, მაგალითად ცეჰეპატატის პროგრამა, რომელიც სახელმწიფო დააფინანსა, აგრეთვე მაგალითად მეტადონის პროგრამა, წარმოიდგინეთ. ჩვენ თუ გავაკეთებთ ისე, გადავდგამთ ისეთ ნაბიჯებს, რომ ჩვენს პარტნიორებს ვეტყვით, რომ თქვენი ფული იცით რა უცხოური გავლენაა და ის არ არის რასაც ჯაზ ჩვენ ქვეყანას ჭირდება, ვინ არის დაზღვეული მისგან, რომ თქვენს თუ არ გჭირდებათ აღარ ვიქნებით, როგორც მოხდა მაგალითად რუსეთში, და რა უნდა გავაკეთოთ, თუმცა ჯანდაცვის მილიონები იხარჯება და ჯანდაცვის პროგრამაში, მისთვის ჩვენი მოქალაქები ჯანმრთელად იყვნენ. მეტადონის პროგრამას იმიტომ ამბობ, რომ ეს ერთ-ერთი პროგრამა, რაც მხარდაჭერილია მართლა დიდი თანხებით, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიც. იცით რა, ხო, შესაძლებელია ვინმე მითხოს, ის რა ის ამ კანონში არ წერ, ასე იყო 2012 წელს, ასევე პუტინის კანონში. დროთა განმავლობაში წლებიდან წლამდე იზრდებოდა სივრცე და შესაძლებლობები ამ კანონის და უკვე ფიზიკურ პირებზეც გადავიდა. თორემ 2012 წელს ხო ვამბობთ, ეცინებოდა ჩვენს მეგობრებს რუსეთში ამ კანონმა რა უნდა დაგვაკლოს, აგენტები ქვია. ამ კანონით, რომელიც ახლა შემოიტანეს და შემოქმედებს ამ კანონ პროექტით, აგენტები ვიქნებოდით 9000-ზე მეტი საქართველოში, ანუ ადამიანებს უჩენდნენ განცდას, რომ თქვენ თქვენი ქვეყნის ინტერესზე, ანუ მე რაც ვიმუშავია მაგალითად დონორ ორგანიზაციაში ან არასამთავრობო ორგანიზაციაში, ჩემი ქვეყნის ინტერესებიდან კი არა, თურმე თავს მომახვეს და სხვა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მუშაობდი. ეს არის იმდენად დიდი დამღა ჩვენთვის და იმდენად დიდი გახლეჩვა საზოგადოების, რომ ანუ ამ კანონ პროექტს ჰქონდა არამხოლოდ ერთი მიმართულება, რომ რაღაც აგენტების რეესტრი შედგება და ხლეჩდა მთლიანად საზოგადოებას და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, ჩვენს მეგობრებს. ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი საფრთხე, ეს იყო ჩვენს მეგობრებს, ვინც ფეხზე დააყენა ეს ქვეყანა, ვეუბნებოდა თქვენ მტრები ხართ. თქვენი ინტერესი ჩემი ინტერეს არ ემთხვევა, როცა ერთი ინტერესი გვაქვს. ბოლოს რომ მითხრათ, ეხლა რა, ამის შემდეგ რა ხდება? ხო, ანუ გეგმები მათ შორის ოპოზიციის, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული ნაწილი საუბრობს ადამიანთა არჩევნების აუცილებლობაზე. მე მგონი რომ ეს არის დამაზიანებელი საერთოდ ქვეყნის ინტერესებისთვის, ეხლა ლაპარაკი და საერთოდ არ წარმოვიდგენი ეხლა რატო უნდა ვილაპარაკოთ ადამიანთა არჩევნებზე. ეხლა ქვეყანა დგას ევრო რეკომენდაციების შესრულების გზაზე. ძალიან რთულია ეს გზა და ვფიქრობ რომ ეს ერთი კვირა მიუხედავთ იმისა რომ ასეთი ძიმე ბრძოლა იყო და დასრულდა ნორმალური შედეგით, რომელიც საზოგადოებას უნდა და ძალიან ბევრი დრო დავხარჯეთ იმის ნაცვლად რომ 12 პუნქტზე გვემუშავა მთელი ენერგია იყო მიმართული რომ არ მივიღოთ რუსული საშინელება. Ну, შეიძლება სხვა სხვანაირად დარქვას. ჩემთვის ეს ასე იყო. მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან გვიჭერს ერთმანეთთან საუბარი. ამ დაპირისპირების და შეურაცხყოფების მერე ძალიან რთული ერთმანეთს თვალებში შევხედოთ და ერთმაგიდასთან დავსხდეთ. მაგრამ ეს არის ქართული რეალობა და ქართული პოლიტიკა, რომელიც ჩემი აზრით არ უნდა იყოს ემოციებზე და გულზე მჯიხზე და უნდა იყოს რაციონალურ გათვლებზე. ჩვენი პარტნიორები, მათ შორის ის ადამიანის ქუჩაში იდგნენ, სრულიად უკონტროლოდ რომელიმე პოლიტიკური პარტიიდან. ამიტომ მიიღო ქართულმა უცნებამ ეს გადაწყვეტილება, რომ დაინახეს, რომ პარტიული პარტიების განკონტროლებული არავინ არ იყო ქუჩაში და იყოს გულწრფელი პროტესტი, რომ მოგვისმინეთ ჩვენ გვინდა ევროპაში. ეს ადამიანები არამხოლოდ ამ კანონის წინააღმდეგ გამოდიოდნენ და ეს გამოჩნდა, ხო? როგორც კი კანონი უკან წაიღეს, ეს ადამიანები წავიდნენ სახლში. მაგრამ სახლში ძიან ფიზიკურად სინამდვილეში აკურდებიან პროცესს და დამოკლეს მახვილია დღეს ქართული ცნობის თავზე. თუ შეცვლით კურს, ჩვენ ისევ გამოვალთ. მე ეს წავიკითხე მათ აქციებში და მათი აქცია იყო ასევე ევროპისკენ სწრაფად. და ეს იყო გაკვეთილი არამხოლოდ ქართული ოცნებისთვის, გზავნილი ჩვენთვის ოპოზიციის, რომ გადალახეთ თქვენი ეს ემოციები და ასე შემდეგ. ქართული პოლიტიკური რეალობა სულ შეხედეთ თვალებში, ეს არის დაბალი პოლიტიკური კულტურა, ძალიან გვიჭირს ერთმანეთთან საუბარი, პოლარიზაცია და ასე შემდეგ. მიუხედავთ ამისა, მე დიბრძანებ ასე გვითხრეს ამ ადამიანებმა, ვინც ქუჩაში იყო და არამხოლოდ ქუჩაში, ზოგადად დასხედით ერთად და იმუშავეთ 12 რეკომენდაციაზე. ამას გვეუბნება ჩვენი საზოგადოება, ამას გვეუბნება საერთაშორისო პარტნიორები, ამას ვამბობთ ჩვენ ოპოზიციის, მე მგონი უკვე აბსოლუტური უმრავლესობა, შეკითხვა იყო ხშირად, ჯერ ხელისუფლება შეიცვალოს, იმიტომ რომ ვერ მიიღო სტატუს და მერე სტატუსი. მე ყოველთვის ვამბობდი და ბევრი კრიტიკაც მიმიღია. სტატუსი, 12 პუნქტი და მერე ვილაპარაკოთ ხელისუფლების შეცვლაზე. და ეხლაც ამაზე ვარ და უკვე არ მომისმენია არც ერთი პოლიტიკური მოთამაშისგან უკვე, რომ იცით რა, ეხლა შევცვალოთ მოთხოვნები და ყველა საუბრობს 12 პუნქტზე. მივედით იმ წერტილამდე, სადაც 12 პუნქტის შესაძლებარი ნომერ პირველი პრიორიტეტი. და მოდით დავასრულოთ დღევანდელი საუბარი.
თუ ვადამდელი არჩევნები არ არის, თუ მივდივართ 2024-ში ვატარებთ არჩევნებს, ჩვეულებრივად ისე როგორც ვატარებთ. დიახ. აა პირდაპირ კითხოთ, პატარა პარტიების ბედი მაინტერესებს, იმიტომ რომ მომავალ წელს გვაქვს პროპორციული არჩევნები 5%-იანი ბარიერი, რომელიც თითქოს არ შეიცვლება აწი უკვე, იმიტომ რომ კი არის შემოტანილი ერთი მოსმენით საკონსტიტუციო ცვლილებები, მაგრამ თითქოს არ ჩანს მისი მეორე მოსმენით განხილვა. კი, ო, კი. ორ პუნქტს ვეტყვი. პირველი, ვადამდელი არჩევნების განსაზღვრის პოლიტიკური პროცესი არავინ არ იცის, მივალ თუ რა 2020 წლამდე ეს გაჩნდა როგორი 24 წლამდე. რომელი 24 წლამდე უნდა ჩანს? 24 წელსია რიგითი არჩევნები, რიგ გარეშე არჩევნებს მოიტანს თუ რა პოლიტიკური პროცესი, ამას აჩვენებს როგორ მოიქცევა ხელისუფლება, ოპოზიცია და როგორ იქნება პოლიტიკური პროცესი. მაგრამ უნდა ვიყოთ არჩევნებისთვის მზად. და გავაკეთოთ ყველაფერი, რომ 12 პუნქტის შესრულებას და ქვეყანა მიიღოს ევროპის სტატუსი. ეს სტატუსი განსაზღვრავს ჩვენს მომავალს. ჩვენ არ უნდა დავჩეთ რუსეთთან მარტო. რაც შეეხება საარჩევნო ბარიერს, იცით რა, პირველი მოსმენით ეს მიღებულია, ეს დევს მაგიდაზე და მე არ გამოვრიცხავ, რომ რაღაც მომენტში ჩვენ შევძლოთ ისევ დავუბრუნდეთ ამ საკონსტიტუციო ცვლილებას და ვილაპარაკოთ ბარიერის დაწევაზე, რაც ვფიქრობ, რომ არის გარანტი ერთ-ერთი მრავალპარტიული პარლამენტის მიღებისთვის სამომავლოდ. თუ არ მოხდება მაგალითად ბარიერის დაწევა, შეიძლება ჩვენ მივიღოთ ის, რომ პატარა პარტიებს მოუწიოს რაღაც დიდ პარტიებთან ისევ რაღაცა კოალიცია. ან გაერთიანება. ამას უფრო გვაჩვენებს წლის ბოლოს და მომავალ წლის დასაწყისით 2024 წელს არჩევნებზე საუბრობთ. არჩევნების მოახლოებასთან ერთად პარტიები, რა თქმა უნდა, ერთმანეთის ფასეულობებს, ღირებულებებს, იდეებს, პოლიტიკურ ხედვას გაუზიარებენ და გამოჩნდება ვინ ვისთან შეიძლება გაერთიანდეს, მაგრამ 5%-იანი ბარიერი, რა თქმა უნდა, ნიშნავს, რომ პარტიებს მოუწევთ ერთმანეთთან თანამშრომლობა. დღეს არ არსებობს პოლიტიკურ ველზე პარტია, რომელიც 5%-ს გადალახავს მართველი პარტიის და ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის გარდა. ჩვენ მივდივართ, მე მგონი, იქითკენ, რომ ამ ქვეყანას არ ჭირდება ერთპარტიული პარლამენტი ან კონსტიტუციური უმრავლესობა. გვინდა მრავალპარტიული პარლამენტი და ეს არის საწინდარი იმის, რომ კოალიციური მთავრობით მივიღოთ, შევცვალოთ პოლიტიკური კულტურა და ცოტა წინ წავიდეთ. პოლიტიკური კულტურა ძალიან მადლობა, რომ იყავით ჩვენ. ვიშლის ხალხს, მადლობა თქვენ. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ წარმატებებს.